აა როდესაც ვფიქრობდი მოხსენების სტრუქტურაზე, აა ორი არქივანი მქონდა. ან მესაუბრა ელემენტარულ ჭეშმარიტებებზე, თქვათ იმაზე, რომ გენდერული ძალადობა მხოლოდ მუშს და ცემას არნიშნავს და მას ფსიქოლოგიური, ეკონომიკური და სხვა განზომილებები აქვს. ან თქვათ იმაზე, რომ ქიარები, ანუ იგივე LGBT პირები დღეს ინდუსტრიაში ერთსქესიან ქორწინებას არ ეთხოვენ და უფრო სხვა რაღაცებს ეთხოვენ. ან გამეთვალისწინები და რეალობა. რო ასეთ შეხვედრებზე ძირითადად ამ საკითხებში მეტაკლებად გაკითხნობილი და ინფორმირებული ადამიანები ესწრებიან ხოლმე, პრინციპში მე მგონი არ მომთხოვდი. ამიტომ არჩევანი მეორე ვარიანტზე გავაკეთე. შესაბამისად შევეცდები ჩემთვის დათმობილი დრო უფრო მეტად ისეთ ასპექტებზე საუბარს მოვახმარო, რომლის შესახებ საჯეროდ ნაკლებად ვსაუბრობ ხოლმე, მაგრამ რომელიც ჩემი აზრით მნიშვნელოვანია. ანუ დღეს იმაზე არ ვისაუბრებთ, რომ სქესი განსხვავდება გენდერისგან და ასე შემდეგ. ამით თავს არ შეგაცნობთ. ასევე ვარჩი ტექსტი წამოგითხრა და ტექსტთან ახლოს ყოფილიყავი. იმიტომ რომ ჩემთვის ეს პირველი საჯარო შესაძლებლობა, როგორც არა ჰეტეროსექსუალისტვის და ფემინისტისთვის, უბრალოდ ფემინიზმის მხარდამჭერისთვის, იმიტომ რომ ვიცი რომ ფემინიზმი ფემინისტად უნდა მიგიჩნიონ და არა საკუთარ თავი უნდა მონათლო. ასეთ საკითხებზე მესაუბრა, თუმცა ასეთ საკითხებზე ძალიან დიდი ხანი ვსაუბრობ. უბრალოდ ძირითადად საზნეობაში, სამზარეულოში და IMC-ს მადლობა და კავკასიურ სახლს იმისთვის, რომ შესაძლებობა მომეცა ამაზე პირველად საჯაროდ მესაუბრა. პირველ რიგში განმარტავ სათაურში გატანილ ტერმინებს, რომ ამ ტერმინებისადმი ჩემ სამუშაო მიდგომას, რომ გაუგებრობა თავიდან ავიცილოთ, იცოდეთ რას გულისხმობ ქვიარში, რას გულისხმობ ფემინიზმში და ასე შემდეგ. მართალია დაგვირდით, რომ ელემენტალურ ჭეშმარიტებებზე არ გავჩერდებოდი, მაგრამ სათაურში განგებ ჩავთე პოლიტიკა და არა აქტივიზმის გააზრება, პოლიტიკის გააზრება. ისევ გამოვიყენებ საჯარო შესაძლებლობას და ვისურვებ, რომ შეძლებისდაგვარად სწრაფად გამოემშვიდობოთ ტრადიციულ გაგებას, რომ პოლიტიკა ან პოლიტიკური აღნიშნავს პარტიულ ცხოვრებას, საარჩევნო პროცესს, საპარლამენტო სივრცეს ან რაღაც სახამოს ისეთ ამბებს, რომელიც სახამოს ნიუსებს ნიუსებშია ხოლმე, ხო? ანუ შეიძლება რომელიმე ქუჩის აქცია იყოს აპარტიული, ანუ ჩემს საყვარელი გაზეთის ენით რომ ვთქვათ, ზეპარტიული და დამოუკიდებელი, მაგრამ ნებისმიერი საჯარო შეკრება, რომელიც ეხება ეს საუნივერსიტეტო ცხოვრებას, სტუდენტურ ცხოვრებას, ანუ საუნივერსიტეტო ცხოვრებაში მონაწილეობის უფლებას, ბიუჯეტის გადანაწილებას, თქვათ, ქალაქის გამწვანების საკითხს, ან მწვანე ზონების დაცვას, ხო? ასევე მშენებლობაზე დაზარალებული მუშების უფლებებს. ყველა ეს პრობლემა, მათ შორის თუნდაც ის ზოოპარკი უნდა არსებობდეს თუ არა, არის ჩემთვის ფუნდამენტურად პოლიტიკური. და რატომ? ძალიან მარტივი სტანდარტით, იმიტომ რომ როგორც კი იწყებ საუბარს იმაზე, რომ რაღაც შესაძლებელია, შენ დღის წესრიგში აყენებ საკითხს, რომ არსებული პოლიტიკა, არსებული პოლიტიკები არის შესაძლებელი. ამიტომ იმაზე საუბარია, ჩვენ ეს არ არის პოლიტიკური აქცია, ან უახდენთ საკითხის პოლიტიზირებას, არის ფუნდამენტური აცდენა ძალიან საჭირო ლექსიკონისგან, რომელიც უნდა შევიწინოთ. ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ, რასაც მოვითხოვთ, არის ფუნდამენტურად პოლიტიკური. ახლა კონკრეტულად ამ მოხსენებაში ფემინისტური და ფემინიზმი ნიშნავს არა მხოლოდ ისეთ სივრცეებს და ისეთ პროცესებს, სადაც გენდერული ჩაგვრის წინაამდე, სადაც საკუთარ თავს ფემინისტებად მოიაზრებენ, არამედ თლიანად მოიცავ, თლიანად გულისხმობ იმ სივრცეს, სადაც კი გენდერული ჩაგვრის წინაამდე მუშაობენ. ანუ გულისხმობ ისეთ სივრცეებს, სადაც თქვა სტრატეგიული თვალსაზრისით თავს არიდებენ ფემინიზმისგან, სიტყვისგან, ან სადაც ის ატაცებულია, მაგრამ ამავე ასევე გულისხმობ იმ სფეროებს, სადაც ფემინიზმის სიტყვას გაურბიან. ახლა მე როგორც ფემინისტური დამოკიდებულებების მქონე ადამიანს ყოველთვის გამაკვირვებს ხოლმე, როდესაც ადამიანი მუშაობს გენდერული ჩაგვრის წინაამდე, მაგრამ ამავე დროს აღნიშნავს, რომ მე ფემინისტი არა ვარ და ზუსტად ეს ვახსენეთ ახლა, ხო? სანამ დაიწყებოდა ლექცია, მაგრამ თუ შევთანხმდებით, რომ ყველანაირი ძალისხმევა, რომელიც გენდერული ჩაგვრის წინაამდე იბრძვის, არის ფემინისტური ძალისხმევა და ფემინისტური საქმე, ну აქ პრინციპში საკამათო აღარაფერი იქნება და აქ შეგვიძლია მთლიანად ყველაფერი, როდესაც ვიტყვი ფემინისტი, ვიგულისხმოთ აბსოლუტურად ყველანაირი ძალისხმევა და ყველანაირი პროექტი, რომელიც ამ საქმეს ემსახურება. ამიტომ ამ შემთხვევაში არ გვაინტერესებს თვით იდენტიფიკაცია, მე ფემინისტი ვარ, მე არა ვარ ფემინისტი, მე ლიბერალი ფემინისტი ვარ და ასე შემდეგ. რაც შეეხება ქვიარს, ძალიან შარიანი ტერმინია და როდესაც თუნდაც საკითხში ჩახედულ სამ ადამიანს ვკითხავთ
რა არის ქიარი, შეიძლება მიიღოთ ხუთი განმარტება, აქედან ძალიან ბევრი უთქეთ გამომიცხავი და უთქეთ საწინააღმდეგო. დღეს არც ერთი აკადემიური განმარტება მე არ მაინტერესებს და მინდა ყველანაირი ინტელექტუალური ტრადიციის დამოწმების გარეშე, ყველანაირი აკადემიური ავტორიტეტების მოხმობის გარეშე შემთთვის დამოუკიდებლად თავად მე შემოგთავაზოთ ქიარი როგორც კატეგორია, რომელიც ამ შემთხვევაში დღეს აქ ახლა ამ შეხვედრაზე აღნიშნავს ყველა ფერს, რაც არ ჯდება ჰეტეროსექსუალურ და გენდერულ ნორმებში. აქ აქ ხდება გეიც, ბისექსუალიც, ტრანსგენდერიც, გენდერულად არაკონფორმულიც, რომელიც სინამდვილეში არ ჰეტეროსექსუალია, ყველანაირი შემთხვევა. რა თქმა უნდა, ქიარს აქვს ერთი უხერხული პოლიტიკური პრობლემა, რომელიც რა თქმა უნდა უნდა ვაღიაროთ. ის ჰეტეროსექსუალურ აგრესიას, ანუ ჰომოფობიას, გასაგებად ვერ უპირისპირდება. ის ჯერ არ შეგვიძლია როგორც საკუთარი თავის განუსაზღვრელი იარდიღი, რომელიც რამეს ეთქვის, თქვა ჰომოფობს. ამიტომ ქართულ ჰეტერონორმატიულ გარემოში, სხვაგვარად ვთქვათ, ქართულ გარემოში, იმის თქმა, რომ მე ქვიარი ვარ, იგივე რაც თქვათ ქსენოფობს თქვათ, რომ მე გასტარბაიტერი ვარ. და არა თქვათ დროებითი ემიგრანტი, რომელიც აქ დასაქმებულია, ხო? ან თქვათ იგივე არის ხოლმე, რა თქვათ ადამიანმა მართმადიდებელ მგვდელს აღსარებაში უთხრას, რომ მე პრომისკუიტეტში მონაწილეობ, ხო? არა, ძალიან ისეთ გაურბის თითქოს ძალიან კონკრეტულ დასახელებას რაშია საქმე, ხო? და ქიარიც ასეთ პრივილეგიაში დარჩენას და პრივილეგიას გამოდევნებას არის, გამოდევნებაში არის შემჩნეული, ხო? ერთია, როდესაც იტყვი, რომ მე გეი ვარ, მეორე როდესაც ვამბობ, მე ქიარი ვარ, ქიარი ხარ, ნუ დაიქ ასეგები, ხო? რა არის, არ ვიცი, რა ვიღავი. ამიტომ ეს დანაშაულის გზნობა მუდმივად მაქვს, მე და მესმის, რომ ეს პრობლემულია. თუმცა ამ ცნებას მაინც ჯიუტა დაუბრუნდები ხოლმე, ჩემი ოპტიმიストური წმენით, არა იმის გამო, რომ მისი გამოყენება უსაფრთხო გარემოში განვაგრძო და არავინა გავაბრაზო, არამედ სწორედ იმის გამო, რომ ქიარი მესახება როგორც პოტენციურად რადიკალური კონცეფცია, სიცოცხლისუნარიანი და ასეთად მინდა ვაქციო და შეუცდები უფრო დაცულობით აღხსნა აქ ჩემი მიდგომა. აა ფემინიზმისგან განსხვავებით, რომელიც ადამიანთა გასაგებ კატეგორიას ქალებს მიემართება, LGBT კომბინაცია, ეს LGBT ან LGBT ან LGBT მედია ლექსიკონის გახევებული ერთეულია. LGBT არის კონკრეტული ამერიკული სოციალური მოძრაობების, ყველა შემთხვევაში დასავლური სოციალური მოძრაობების გამოცდილების ორგანული ნაწილი. როდესაც ვამბობთ LGBT-ს, გულისხმობთ, მე პირველში გულისხმობ აი ისტორიას, რამაც შექმნა შემდგომში უკვე გლობალური მოძრაობა. მაგრამ დღეს მას რაღაცნაირად ჩემს და არ აქვს უნარი იგივე გამოიმეოროს გინდა ალბანეთში, გინდა საქართველოში, გინდა რუსეთში. ანუ როდესაც ვამბობთ, როდესაც საქართველოს ქართულ კონტექსტში, ან რუსულ კონტექსტში, ან თუნდაც სამხრეთ ამერიკულ კონტექსტში ვიყენებთ LGBT-ს, მე აქ პრობლემა მექნება და შეუცნობია გადაგახსნა რატო. ახლა ისე გამოდის თითქოს ვამტკიცო, რომ წყალის სველია, მაგრამ მაინც გავიმეორო და შევახსოვნოთ ერთ მაინც, რომ ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი და ტრანსგენდერი არ ამოწურავს ადამიანთა სექსუალურ და გენდერულ მრავალფეროვნებას. არ ამოწურავს, ანუ ჩამონათვალი რაღაცნაირად კეტავს სივრცეში მრავალფეროვნების პოტენციალს. ბოლო წლები ამ პრობლემის მოგვარებას ჩამონათვლის დაგრძელება გაწევით ცდილობენ ხოლმე, რაც ჩემი აზრით ცოტათი კომიკურ და არა გულწრფელ შთაბეჭდილებას ტოვებს, რადგან LGBTQI, LGBTQI, LGBTQIA და ასე შემდეგ კუდრაჩობილი შესწორებებია, ხო? რემონტია, რომელიც არ მუშაობს. და ახლა თუ მედიას დავაკვირდებით, ვაღიარებთ, რომ რეალურად ეზარება კიდევაც თვით LGBT-ის გამოყენებაც კი საუბრობს გეი უფლებებზე, გეი მოძრაობაზე და ასე შემდეგ. ახლა სახელები და იდენტობები ყოველთვის ბევრი იქნება. ამასთან დაკავშირებით მე პრობლემა ზუსტადაც არ მაქვს, მაგრამ სწორედ ამიტომ ასოების ჩამონათვალს უნდა შევეშვათ, ჩემი აზრით. ცოტათი სასაზრელო ხდება და რაღაცნაირად შეგვიძლია უფლებაც მივცეთ ჩვენ თავს, რომ რაღაცნაირად გავასწროთ დასავლურ LGBT მოძრაობას. არ შეიძლება აგზავნული გვაქვს, ხო? ამიტომ ეს კომპლექსიც უნდა მოვიშოროთ, რომ რადგან ვიღაცა რაღაცას იხენებს, ამიტომ ჩვენც ეს LGBT უნდა ჩავსვათ ორგანიზაციის ან წესდებების ან სტატიების ტექსტებში. ამიტომ ქიარი როგორც გადამფარავი ქოლგა ტერმინი ჩემთვის უფრო მისაღებია. თუმცა ქიარი ჩემთვის პირველ რიგში წარმოადგენს ნეგატიურ განსაცდელებას. ეს არ არის მე ქიარი ვარ პირველ რიგში, იმიტომ რომ სწორედ ამ მიზეზით აღნიშნე, რომ მე არა ჰეტეროსექსუალი ვარ. ანუ ვიღაც არ ვარ და არა ვიღაც ვარ. ახლა არის იმის დავიწყება, რომ ჰეტეროსექსუალობა პირველ რიგში არ არის
რა ახლა ხსნი რატომაც. ჰეტეროსექსუალობა პირველ რიგში არ არის ორიენტაცია ან იდენტობა. პირველ ყველა შემთხვევაში ჩემთვის ასე არ მუშაობს. ამის ჩემი აზრით ცოტათი გულუბრყვილო ხალხს უფრო სწამს. და რატომ? მე ვარ ჰეტეროსექსუალი, როცა ამბობს რომ მე ადამიანი ამბობს რომ მე ვარ ჰეტეროსექსუალი, მე ვარ სტრეით, მე ვარ ნატურალი. ის არ ამბობს იმას თუ ვინ იზიდავს. ის უფრო ამბობს იმას ვინ არ იზიდავს, ვინ არ მიიზიდავს მას, რა კატეგორიის ადამიანი, ანუ იგივე სქესის წარმომადგენელი, ანუ აღნიშნავს იმას თუ რას არ იკადრებს. შესაბამისად, ყადაღებული ჰომოფობიის დაუსრულებელი განხილვის ფონზე თუ რა გავიხსენოთ, რომ ჰომოფობიის გამომწვევი საფუძველი ჰეტეროპატრიარქალური, ასე ვთქვათ, ნორმებია. და ამ შემთხვევაში პოლიტიკურად ჩემთვის რელევანტური არის არა გამოდევნება იდენტობებზე, არამედ იმის აღნიშნა თუ რას არ ემორჩილებ. არ ემორჩილებ ჰეტეროსექსუალურ ნორმას. მიუხედავად იმისა, ვინ ხარ. ჩემი წინადადება იქნებოდა, რომ ძალიან არ გავერთოთ სექსუალური იდენტობებით და ამით მეც ვერთობი ხოლმე, იმიტომ რომ ამაციან მაგალითად მოვინათლო თავი პანსექსუალად, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა ეს ცნება. მაგრამ იქნებ ძალიან არ გავერთოთ ამით, იმიტომ რომ წინაამდეგ შემთხვევაში შეიძლება ყველაფერი იმით დამთავრდეს, რომ თქვათ სამარხო ნამსხვრის ნაცვლად მივიღოთ გეი ნამსხვარი, ან თქვათ დესბოსური შაობა, ან რაღაც ეგეთი. როდესაც ჰეგემონური კულტურა რიყავს და ჩაგრავს პოლიტიკურ სუბიექტს, მან ხმა უნდა შეიძინოს და ის ხმა უნდა იყოს კონკრეტული და გასაგები. ამას არ გამატო. პრობლემა მხოლოდ იმაშია, რომ ხშირად ამომწურავ საუბარს გარიყულზე საუბრით, ანუ ხშირად ამომწურავთ ხოლმე საუბარს გარიყულზე საუბრით და არა გამრიყავ გარემოზე საუბრით. იქ უკვე აღარ გადავდივართ. ძალიან იშვიათად ხდება ჰეგემონური გარემოს აღწერა და ახასიათება მხილება. გარემო რომელიც რიყავს, ჩაგრულს, რჩება უჩინარი და ჩვენი ძირითადად უკვეცავთ უკვე ყვირი და ჩვენი მსჯელობა ცენტრირებულია და რჩება ძირითადად გარიყულის შესახებ მსჯელობაში. ეს კარგია, მაგრამ ეს დასაწყისია. შემდგომში უკვე გაგრძელებონ და დავინახოთ ამაში. ხა ამ ნორმაზე გაჩუმება ძალაუფლების ენაში ძალიან სარისკოა და შეუცდები ორი მაგალითი მოიყვანო. რო ცოტა გასაგები იყოს. თქვა ორი წინადადება. პირველი, ქუჩაში ხალი მიდიოდა და მეორე წინადადება, ქუჩაში ჰომოსექსუალი ხალი მიდიოდა. ხა მეორე წინადადება, ქუჩაში ჰომოსექსუალი ხალი მიდიოდა აზუსტებს სწორედ იმის გამო, რომ პირველ შემთხვევაში დაზუსტება არ არის საჭირო. ხალი, როდესაც ვახსენებთ, ხალი მიდიოდა, იმთავითო იგულისხმებოდა რომ ჰეტეროსექსუალი ხალი მიდის და ამის გაცნობიერება არის მუდმივად აუცილებელი. რო არ გამოგჩეს სადგვეპარება ძალაუფლება, საიდან იწყება ძალადობის ფორმები. სწორედ ამის გათვალისწინებით პოლიტიკაშიც ჩვენი მზერა ბოლომდე არ უნდა მიაშტებდეს გარიხულს, ბუნებრივ არ გულისხმობ, რომ ჩაგრულებს არ უნდა ვისაუბროთ. მაგრამ აქცენტი უნდა გადავიტანოთ გამრიყავზეც, ნორმაზეც. სხვა შემთხვევაში შეუძლებელი იქნება ჩაგვრის საფუძვლები აღმოაჩინოთ. შესაბამისად, არ არის საკმარისი ჰომოფობიაზე, ტრანსფობიაზე, ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევებსა და ფორმებზე საუბარი. უნდა ვისაუბროთ პატრიარქატზე, ისევე როგორც ნაციონალიზმზე და სხვა აგრეთ წოდებულ დამხმარე ასპექტებზე, რომელიც ჩაგვრის ფორმებს აძლიერებს და ამრავალფეროვნებს. სწორედ ამ პრინციპმა აქცენტი გამეკეთებინა პირადად ჩემს ჰომოსექსუალურ ქცევის ნაცვლად ჰეტეროსექსუალურ ქცევაზე, იმაზე, რომ თქვათ, ამ პრივილეგიებში, ანუ როგორც ქცევით ბისექსუალი ადამიანი მონაწილეო, აი სწორედ ამ პრივილეგიის სივრცეებზე დაკვირვებამ აღმოაჩინა, დამეხმარა რომ აღმოაჩინა, რომ ძირითადად ჰომოფობიის და ტრანსფობიის საფუძველი არის ქალთმოძულეობა. ეს არის ქალის და ქალდურობის ფუნდამენტური ზიზღი. აქედან გამომდინარე, ჩემი ფემინიზმიც ჩემს სამაცხნოდ არ დაწყებულა იმის გამო, რომ ქალი მებრალებოდა და ამან ჩემში პროტესტი გამოიწვია. ის დაიწყო იმ დღესვე, როდესაც აღმოაჩინა, რომ პატრიარქატი პირველ რიგში მემიშლიდა ხალხის ცხოვრებაში. აქედან გამომდინარე, ჩემი მიდგომა შეიძლება სწორხაზოვანი მოგეჩვენოთ, მაგრამ ის ასეთია. ჰომოფობია, ტრანსფობია სხვა არაფერია თუ არა გენდერული აგრესია. გენდერული აგრესია არის კონცეფცია, რომელთაც მე ვცდილობ გავაფართოვო და ჩემი აზრით უფრო ზუსტად აღწერო ის, რასთან გვაქვს საქმე დღეს. ეს არის ჰომოფობიაც და ტრანსფობიაც არის ქალთმოძულეობაზე აგებული გენდერული ჩაგვრა. ორივე ქალისა და ქალურობის მეორე ხარისხოვნად და არასასრულად მიჩნევის პირდაპირი შედეგია. შესაბამისად, იმ სამყაროში, სადაც ქალი გათანაბრებულია შიდა მოსამსახურესთან, კაცის მორჩილთან, სექსუალურ ობიექტთან, ქვემდებარესთან, ინკუბატორთან, რომელმაც გვარი და გაფართოვებული გვარი ერი უნდა ამრავლოს. ხა ამის ფონზე, რა თქმა უნდა, ქალთა ჰომოსექსუალობა სრულიად უინტერესო და არაპოლიტიზირებული გარემოებაა.
ხოლო მამაკაცის ჰომოსექსუალობა ან ტრანსგენდერობა ორივე შემთხვევაში კი ერთგვარი გენდერული დანაშაულია. ეს არის კაცობის შელახვა და ქალის დონემდე დაცემა. ჰომოფობიის და ტრანსფობიის საფუძველი არის აბსოლუტურად ერთდროულად. პატრიარქატთან ერთად ნაციონალიზმიც ამის გამო ვახსენე, რომ ამ ყველაფერს ემატება რა თქმა უნდა რეპროდუქციული მოვალეობები და ნაციონალისტური შეხედულებები იმის შესახებ, თუ რა როლი ენიჭება ქალსა და კაცს. და რატომ აქედან გამომდინარე, რატომ არ უნდა უღალატოს არცერთმა იმ როლს, რომელიც ბჭყალებში ბუნებამ და ერმა მას მისცა და დაკისრა. როდესაც ადამიანი ჰომოფობიური აგრესიის მსხვერპლი ხდება, მშვიდობა ხშირად აღწერს იმას, რომ ადამიანი გეია. ან იმას, რომ ის ასეთად მიიჩნიეს, თუნდაც შეცდომით. ჩვენ ხშირად გვავიწყდება, გავიხსენოთ, რომ საერთოდ არ არსებობს ადამიანი, რომელიც მაგალითად ჰომოფობია და ტრანსფობია არ არის. ხო? Ну, თქვათ, ირანში არის ასეთი განსაკუთრებული შემთხვევა, როდესაც გეებს არ გეებს, რა თქმა უნდა, საშინაო ჩაგრავენ და თქვათ, ტრანსგენერებისთვის ოპერაცია უზრუნველყოფილია, მაგრამ ძალიან სპეციფიკური პოლიტიკური გამოძრომა. სპეციფიკური ირანული შემთხვევაა. ხო, ზოგადად ვერ შევხვდებით ადამიანს, რომელსაც არ არეულდა, რომელიც ჰომოფობია, მაგრამ ამავდროულად არ არის ტრანსფობია. ყოველთვის ერევა ეს ორი ერთმანეთში, იმიტომ რომ მის საკუთარ ლოგიკაში ის ძალიან ადეკვატურია. ის რეაგირებს გენდერულ დარღვევას, პროვოკაციაზე. მას არ აინტერესებს მართლაც ყველა და არ აინტერესებს რეალურად რა შვებით საზნებლებში. ახლა ნუ დაგვაუწყდება, რომ ამავე დროს ვისაუბროთ უშუალოდ პატრიარქა და კაცების ხათრიდან. მიუხედავად იმისა, რომ პირველ რიგში ისინი არის ჩაგრებიან. კაცობის პატრიარქალური სტანდარტები ისეთი მკაცრი და ზეადამიანური მოთხოვნების ქონია, რომ მას ვერასოდეს ვერავინ ვერ ასრულებს. პატრიარქალური კაცობა მუდმივად გულისხმობს საკმარის და დამაკმაყოფილებელ დონეზე მუდმივად სრუნვას კაცურობაზე. და ეს იმდენად ძლიერ შფოთს იწვევს, რომ შემდეგ უკვე გარე აგრესიაშიც გადაიქცევა ხოლმე. გავიხსენოთ ფორმულა: ნუ გეინაზებით და არ გეილახებით. სამწუხაროდ ამ ცხადი გენდერული მითითების ფონზე, რომელიც ცხადზე ცხადია, ჩვენი საკითხის დასმა და მიდგომები უცვლელი რჩება. ახლა თუ ასე გამაგრძობთ ჩემი აზრით, გენდერულ ჩაგვრასა და აგრესიასთან ბრძოლა, ყოველთვის შეტყობებული იქნება ეგრეთ წოდებული ფემინინური ბიჭებისთვის. რადგან დანარჩენებს ყოველთვის ექნება შესაძლებლობა დარჩნენ პატრიარქალურ ჰეტერონორმატიულ სივრცეში. მაგალითად, მე ყოველთვის მექნება შესაძლებლობა შედარებით უფრო შესაძლებობა, რომ ხელფეხი არ დავანძლიო. რატომ? იმიტომ რომ ეს შესაძლებელია. აქედან გამომდინარე, ეგრეთ წოდებული LGBT პოლიტიკა, ჩემი სიტყვებით ქუიარ პოლიტიკა, თუ არ შეეხო ძალიან კონკრეტულად, არ უკარნახა აბსოლუტურად ყველა ადამიანს, მათ შორის ჰეტეროსექსუალს, რატომ უღირს ამის წინამდე ბრძოლა? ჰომოფობიის და ტრანსფობიის წინამდე ბრძოლა ყოველთვის იქნება ძალიან ჩაგრული უმცირესობის და ეგრეთ წოდებული მათი მეგობრების სამოქმედო სივრცე. რომ შევა ჩამოეს ნაწილი. შესაბამისად, სექსუალური და გენდერული სივრცეები, მარგინალიზებული სექსუალური სივრცეები, რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ნორმატიული და შეზღუდული. სხვა შემთხვევაში ის ზუსტად ისეთივე იქნება, როგორიც მისი მჩაგვრელი, უბრალოდ შედარებით უფრო უძრუნო. ჰომოფობია და ტრანსფობია მეტწილად უშინაარსო სიტყვებია ყველა შემთხვევაში ჩემთვის. Ну, ეს შეიძლება კვლევაში გამოვიყენო ან რაღაც სტატიაში გამოვიყენო, მაგრამ ამით ვერაფერს ვერ ვამბობ. ეს სიტყვები მე მამუნჯებს. ჩაგვრა დაიძლება მაშინ, როცა ჩაგვრის ბუნებას და საფუძვლებს საკუთარ სახელს დავარქვევთ. ქუიარების მიმართ, ანუ LGBT პირების მიმართ, აგრესია პატრიარქატის ერთ-ერთი გამოვლინება. და მას წყალია, როგორც უკვე აღნიშნეთ, კიდევ უფრო აძლიერებს ეთნონაციონალიზმი. ამის ხაზგასმა არა უბრალოდ უნდა გაგვახსენდეს ხოლმე, არამედ უნდა იყოს ჩვენი პოლიტიკური ლექსიკონის ნაწილი, ჩემი პირადი აზრით. ახლა შეხება სოლიდარობის პოლიტიკას, როგორც იდენტობის პოლიტიკის დამხმარე და არაჩამნაცვლებელ პოლიტიკას. ერთი მხრივ მარგინალიზებული ჯგუფის წევრი ხილვადი უნდა გახდეს. ის რომ ქართველი გეი და ან ქართველი ბისექსუალი ან ქართველი ლესბოსელი არ არსებობს, ხოლო ქართველი ტრანსგენდერი ძალოვნებურად ხშირად არსებობს, იმიტომ რომ გამოაჩენეს უკაცრავად ამ სიტყვაზე და მას ბოროტად იყენებენ, ეს რა თქმა უნდა სერიოზული პრობლემაა. სუბიექტი, პოლიტიკური სუბიექტი უნდა იყოს ხილვადი. ამაზე არ ვდავობ, მე რამდენჯერ უსვამ ამას ხალხს. მეორე მხრივ, ძირითადად იდენტობაზე დაფუძნებული აქტივიზმი ჩემს იდეალურ პოლიტიკურ წარმოსახვაში, ფართო პოლიტიკური სტრატეგიის მხოლოდ შემადგენელი ნაწილი და პირველ ადამიანზე დასაწყისი უნდა იყოს მხოლოდ. იდენტობაზე დაფუძნებულ სტრატეგიაში
გულის მო პოლიტიკურ რიტორიკას მე ვიღაც ვარ, თქვათ, გეი, მე ვიმსახურებ უფლებებს, იმიტომ რომ ჰომოფობია ცუდია, იმიტომ რომ შენ საკმარისად არ მიცნობ და ამიტომ ხარ ჰომოფობი და მე ამის ძინამდე გვიბრძვი. ხა ეს არათუ მისაღები, არამედ ჩემი პირადი აზრით ამის გარეშე რაიმე ბრძოლასა და გადაწყვეტებაზე საუბარი სრული სიცოცხლეა. თუმცა მოქმედების მორალური მესიჯი არ უნდა იყოს მხოლოდ თვით რეპრეზენტაცია, ჩემი უფლებები, ჩემზე უფრო უნდა მოვიმარჯოთ უფრო რადიკალური პოლიტიკური პროგრამა, უფრო რადიკალური პოლიტიკური სიყვარული. ასეთი რადიკალური პოლიტიკური სიყვარული პირველ რიგში უნდა გამოხატავდეს, უნდა გამორიცხავდეს პოლიში უფლებო მშრომელის თუ თქვათ გეის ან სხვა მარგინალიზებული ჯგუფის წევრის ვულგარულ რომანტიზაციას. მაგალითად ძალიან მინდა გეი მეგობარი მყავდეს ამას წინათგავიე, ხო? ან საუბარია საუბარი იმაზე, რომ მუშაობ მორალური, რაღაცნაირად უფრო მორალური და სუფთა პოლიტიკური სუბიექტია, ვიდრე რაღაც გარკვეული ლიბერალი, რომელიც ფუქსავატია და არაფერს არ აკეთებს, ხო? ან თქვათ აუტიზმის მქონე ადამიანი, რომელიც აუცილებლად რაღაცნაირად ზებუნებრივი ნიჭით უნდა იყოს დაჯილდოებული და მათემატიკური გენიოსი უნდა იყოს, ხო? ეს ყველაფერი არის ვულგარული რომანტიზაცია ჩაგრული ადამიანის, რომელიც შეიძლება რა თქმა უნდა ისეთივე ნაზირალა იყოს, როგორც ნებისმიერ ჩვენგან. მეორე რიგში, ბოლომდე არ უნდა ჩავბარდეთ და არ უნდა მივედოთ ვიღაც ჰომოფობის, ქალთმოძულის თუ ვიღაც პრივილეგირებული ლიბერალის აკვიატებულ კრიტიკას. არა, იმიტომ რომ ეს ამის კეთება არ არის. უბრალოდ ხშირად ასეთი კრიტიკის აკვიატება საკუთარ იმიჯის და იდენტობის ჭარბად მოხმარებად გადაიქცევა ხოლმე. საკუთარ თავზე ამდენის რომ აკი, აი საფდგავარ რა უნდა გავლანძღო, რა უნდა გავემიჯნო, რაში უნდა მიიღო მონაწილეობა, რაში არ უნდა მიიღო მონაწილეობა. ამაზე ამდენის რომა ბოლოს თავდება საკუთარ თავზე რეალურად არ მუშაობთ. უბრალოდ მუდმივად რაღაც ანტაგონისტზე დაკვირვებით და მეტი ადაპტით. რადიკალური პოლიტიკური სიყვარული გაჩნდება იქ, სადაც ვაღიერებთ, რომ ყველა ჩვენ რაღაცნაირად პრივილეგირებულები ვართ, ვინც კი ხმას უღებს და ამის საშუალება გვაქვს, და ამის პრივილეგიას ვიღენებთ. და მთელი ამოცანა იმაშია, რომ ეს პრივილეგია ვაქციოთ პასუხისგებლობად. ცოტათი დროებით მეც უნდა მოვიშოთ ხოლმე მტრის ხატის ძიებას და მისი მეშვეობით საკუთარი იდენტობის ძერწყვას. ეს რაღაც ეტაპზე საჭიროა, მაგრამ ბოლოს უკვე რეაქციონერული ხდება ხოლმე ჩემი აზრით. დღეს ასეთი რიტორიკა და ასეთი საქციელი გულისხმობ რადიკალურ პოლიტიკურ სიყვარულს, შეიძლება გაიშიფროს და ადამიანმა აღიქვას როგორც პოლიტიკური პოზა ან დემაგოგია. ამას ვერაფერს ვერ უსვამთ, მაგრამ ჯობია სამაგიეროდ ამასობაში უფრო ახლდან გავარჩიოთ რა რეალურ უხერხულობებს შეიცავს ასეთი სოლიდარობის პოლიტიკა, ასეთი რადიკალური სიყვარული და ამაზე ძალიან გულახდილად და უცხელად ყველანაირი მტრებისა და ანტაგონისტების წინაშე თავად ჩვენ უნდა ვიფიქროთ. ჩემი აზრით, პირველ რიგში უნდა შევეგუოთ იმას, რომ სხვის ინტერესებზე საუბარი ხშირად შეიძლება ძალიან არაკომპეტენტური და სულელური შინაარსის მატარებელი იყოს. მაგალითად, არაადეკვატური იქნებოდა ამეკვიათა რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უმთავრესი პრობლემა ის არის, რომ ის ინვალიდებად არ იწოდებოდნენ და ასეთი რამ ჩვენი ლექსიკიდან ამოვიყოთ. ან ამეკვიათა რომ მათი უმთავრესი საჭიროება პანდუსების მოწყობა. ცხადია, პანდუსები არ არის ერთადერთი უმნიშვნელოვანესი საჭიროება, ზოგიერთ სრულო თარჯიმანი შეიძლება ზოგიერთ სხვა. მე მაგალითად ასე ამეკვიათებია, რომ არიქა მათ რაღაც ჭირდებათ, ისე რომ საერთოდ არანაირი შეხება არ გონია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა. ამრიგად პრობლემის განსაზღვრის საქმეში რა თქმა უნდა უშუალოდ თემის წევრთან კომუნიკაცია გადამწყვეტია, ისე პოლიტიკა ვერ შემუშავდება. მოძრაობასა და ხმას რა თქმა უნდა პირველ რიგში მათ უნდა ეკუთვნოდეთ, ამაზე ავტორობ. მაგრამ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის საჭიროებებზე ჩემი მხრიდან საუბარი საჭიროა არა მიუხედავად იმისა, რომ მე ინვალიდად არ ვიწოდები და მე არ მჭირს ეგრეთ წოდებული ასაკოდუძლურება, არამედ სწორედ ამის გამო. აქ თავარი არა იდენტობა, არა ჩემი კუთვნილება, მე რა მაწუხებს და მე რა ჩაგრავს, რა თვალსაზრისით ჩაგრავს გარემო, არამედ აქ თავარი სოლიდარობა და პრივილეგიებზე დაკვირვება. მე ამ საქმეში უნდა ჩავერთო არა მიუხედავად იმისა, რომ მათ არ ვეკუთვნი, არამედ იმის გამო, რომ თლიანად ის სამყარო, რომელშიც მე და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირი მიმყოფებით, ჩემზეა მორგებული. ანუ საუბარი მხოლოდ მასზე არ არის. საუბარია იმაზე, რომ სამყარო არის შექმნილი ჩემთვის და მას მისთვის არ არის გათვალისწინებული. ამ თვალსაზრისით სრულიად ადეკვატურია ჩემი აზრით მემარცხენე აქტივიზმი, რომელშიც არაერთ პრობლემას ხვდა, მაგრამ რომლის რიტორიკა, რომ ისაუბრო საკმაოდ უცხო და უცნობ სუბიექტზე, აუცილებელია. მუშათა უფლებებზე საუბარი არ არის პრივილეგირებული ახალგაზრდების მხრიდან მუშების ნაცვლად საუბარი.
ეს არის მათზე და მათთვის საუბარი. და ეს ღირებული უნდა გახდეს აბსოლუტურად ყველა სეგმენტში. იმიტომ რომ ეს რეალურად რა თქმა უნდა პირველ რიგში არა იმაზე ზრუნვაა რომ შენ მუშის უფლებები დაიცვა, არამედ საკუთარ პირველ რიგში საკუთარ სიმძიმეზე ზრუნვაა. და ესეც უნდა აღიაროთ, რომ პირველ რიგში ჩვენ თავზე ზრუნავთ და აქედან ვიცხებთ ცვლილებას. საინტერესოა რომ აი სოლიდარობის ეს პრინციპი რადიკალური სიყვარულის პრინციპია. პირველად გავიაზრე არა ქრისტიანობის დახმარებით, არა სოციალიზმის დახმარებით, არამედ მცხოვრთა უფლებების დამცველებზე დაკვირვებით. ეს არის ჩემი ყველაზე ახალი ძალიან ემოციური გამოცდილება. იმიტომ რომ ძალიან შთამბეჭდავია დააკვირდა ადამიანს, რომელიც იცავს მათ, ვინც პოლიტიკურად საერთოდ ვერასოდეს ვერ მობილიზდება, საუბარია ცხოველებს. აქ ცხადია მე მესმის, რომ ძალიან რისკავ კონტრაქცია გამოვიწვიო, იმიტომ რომ რაღაცნაირად თითქოს გადავარდი აბსურდში. როცა ქალს, გეის, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირს, კანონთან პრობლემების მქონე მიუსაბარ ბავშვს, წამალ დამოკიდებულ ადამიანს, თუ მუსლიმს, რომელსაც მინარეთი წაართვეს და თუნდაც ცხოველს, რომელიც სიკვდილისთვის არის განწერული, რაღაც ძალადობის ერთ საფრთხეში ვაერთიანებ. ხო, ეს თითქოს რაღაცნაირად არააკურატულია და რა თქმა უნდა ნებისმიერი სომეხი მაგათაც შეიძლება გაღიზიანდეს რაშვაში აქ ძაღლის უფლებები, ხო? ამიტომ აქ რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს იერარქია, რომ ჯერეს. ასეთი მოცულობით ხედვა, რომელიც დაგმობს ჩაგვრის მრავალფეროვან ფორმებს და სხვადასხვა სივრცეებში გაფანტულ ძალადობებს, სიმბოლოში რა თქმა უნდა არ მოითხოვს ერთ ორგანიზაციას, ერთ ეთიკურ პრინციპს, რაღაც საერთო სოციალურ მოძრაობას, ან ერთ სტრატეგიას. მაგრამ ასეთ აბსურდში ხშირად უნდა გადავარდეთ ხოლმე და აბსოლუტურად ყველა ძალადობის ფორმებზე გავამახვილოთ ყურადღება, იმიტომ რომ ეს უბრალოდ საჭიროდ მიმაჩნია. დროა შესაბამისი პასუხი გავცეთ ამავდროულად, არასაჯარო სივრცეებში ხშირად მოხსმენილ ფაშისტურ ბლუღუნს, რომ ტრანსგენდერები გეებს სახელს უტეხენ, რომ ბისექსუალები არ არსებობენ, რომ არამონოგამები გარყვნილები არიან და სახელს გვიტეხენ, რომ როცა საუბრობ გეის უფლებებზე, არ უნდა ახსენო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანი, იმიტომ რომ ჩვენ ავადმყოფები არ ვართ. რომ თქვათ ქალები თავად არიან სექსისტები, იმიტომ რომ ჩვენ შეხოდრებზე არ გვაკვირდებიან, ხო? ასეთ რაღაცებზე კამათი აუცილებელია და დასასრულებელიც კი არის ჩემი აზრით და ეს საქმე ბოლომდე მიყვანილი არ არის. ამრიგად ეს რადიკალური პოლიტიკური სიყვარული სხვა არაფერია თუ არა სოლიდარობა, რომელიც იდენტობაზე დაფუძნებულ პოლიტიკას დაეხმარება და მას უფრო გაშლის. და რომელიც ამავე დროს არ მოითხოვს არანაირ თეორიულ გააზრებას, რომ თითქოს ჩაგვრის მრავალფეროვან ფორმებს რაღაც ერთი საფუძველი აქვს. ამ შემთხვევაში მე სამწუხაროდ ვაღიარებ, რომ ასეთი საფუძველი არ არსებობს, ასეთი საფუძველი არ არის არც კლასობრივი ჩაგვრა და არც ეკონომიზმი და ასეთი რამის აღმოჩენა და პოვნა რეალურად არ გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ ხალხს გვაქვს პოლიტიკური ეთიკა. ჩაგვრა ცუდია, წერტილი. არ არის საჭირო იმის აღმოჩენა, რომ თქვათ ჰომოფობიასა და მუშათა უფლებების შელახვას რაღაც ერთი ეკონომიკური საფუძველი აქვს. შეიძლება მართალი იყოს, შეიძლება ვწდებოდეთ, მაგრამ ჩემი საქმელი ის არის, რომ არ ამგონი ასე იყოს და რაც მთავარია, ეს უკვე აღარ არის საჭირო. იმიტომ რომ ეს უკვე უნდა გადავიდეს პოლიტიკური ეთიკის საკითხში და არა ანალიზის სფეროში არ უნდა ჩაიჭედოს. ეს რაც შეეხება პოლიტიკურ ფილოსოფიას, ასე ვთქვათ, ხო? ახლა მაინც როგორ უნდა ვაკრიტიკოთ აქტივიზმი, ანუ საკუთარი თავები. მე მაინც ვთავ ხედავ და საკუთარ თავსაც აქტივიზმად მივიჩნე, მიუხედავად იმისა, რომ ვერ ვაკეთებ ვერაფერს სამიზოდ. და ჩემთვის არსებობს ორი გზა. თითოეულ აქტივისტურ განზომილებაში აღმოაჩინო მე რას არ ვეთანხმები და ამ აქტივიზმს რა არწყვენს, დავასახელო და ვიქცე პოლიტიკურ აბსოლუტისტად, რომელიც ამბობს, რომ ან ჩემებურად, ან ასე, ან არაფერი, ან ჯანდაბამდე გზა ქონია. არსებობს მეორე გზა, ვიზრუნა შიდა კრიტიკის, თვითკრიტიკის ტრადიციის შექმნაზე. ეს უფრო ღირებული გონია. მიუხედავად იმისა, რომ პირადად მე ვერ ვახერხებ ამას, ვაღიარებ, რომ ღირებული მართლაც მეორე არჩევანია, შიდა კრიტიკის, შიდა დისკუსიის განვითარება. დღეს არაერთი ჯგუფი ვიცი, რომელსაც გუშინ ფემინიზმის ნაკლებობის გამო ძალიან სერიოზულად მასხრად ვიგდებთ. მაგრამ დღეს ფემინიზმისთვის იმაზე გაცილებით მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს, ვიდრე დღეს ჩემი დღევანდელი ყმედობაა. ამიტომ ეს მაგალითი ძალიან საინტერესო მომენტია, რომ არ უნდა ვიქცეთ რადიკალებად პოტენციური მხარდამჭერების და თანამოაზრეების მიმართ. მაშინაც კი, როცა აბსოლუტურად მართლად ვართ. პოლიტიკური აბსოლუტიზმი, ან ისე როგორც ჩემ თეორიაშია და წარმოსახვაშია, ან აქტივისტში არ მონაწილეობ, ასეთი პოლიტიკური აბსოლუტიზმი პირდაპირ კავშირშია იდენტობების ჭარბ მოხმარებასთან.
მე LGBT აქტივისტი ვარ და ამიტომ ჰომოფობების რაღაც საქველმოქმედო აქციაში მონაწილეობას არ მივიღებ, ან მე რადიკალი მემარცხენე ვარ და თქვა მზიურს არ დავალაგებ, ან ოპენ-ეარზე დაკვრაში რაღაც კულტურულ კონფორმიზმს დავინახავ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ანუ ძალიან სახიფათოა ასეთი რადიკალური დასკვნები, რომელიც პირველ რიგში სხოვს თავად მთქმელს გამიჯნოს რაღაც სივრცეს. ეგეთ თქმელი და სუბიექტი უნდა შეეტანოს უკაცრავად ამ გამთქმაზე ნებისმიერ სივრცეს, სადაც კი ახალგაზრდა მითუმეტეს, სადაც კი ადამიანია, როგორც პოტენციური მხარდამჭერი. მეორე მხრივ, დოგმატიზმის და არათანამშრომლობის კრიტიკა, რომელიც ვაღიარებ მეც ძალიან ჭარბად მახასიათებს, არ უნდა გადაიზარდოს მეორე მხრივ აქტივიზმის პრიმიტიულ ლიბერალურ შეფასებაში, რომელთაც მეც ხშირად მაჩვენებენ ხოლმე და იძულებული ვარ გავჩვენე ხოლმე. რატომ? იმიტომ რომ ხშირად მეუბნებიან, მეგობარო, სულ არაფერს ხომ ჯობია. რას მიკეთებ შენ თუ რაღაც არ მოგწონს? რაღაცა მაინც ხომ კეთდება. აი ეს რაღაცა მაინც ხომ კეთდება არის ძალიან მნიშვნელოვანი ძლიერი არგუმენტი ჩემს წინააღმდეგაც და ნებისმიერი ცოტათი ისეთი ერთი მიმართულებით მოაზრონე ნებისმიერი ადამიანისათვის. ეს ასეთი ლოგიკა რეალურად ისტორიული პროცესის, ისტორიული პროგრესის სახით გვესაუბრება და შეგვახსენებს, რომ სტატუს კვოს, ანუ ცუდად ჯდომას, ყოველთვის ცუდად შრომა ჯობია. არ მოგწონს თქვა მაგალითად იდენტობა ამ შემთხვევაში როგორც ორგანიზაცია, ან არ მოგწონს ქალთა მოძრაობა ამ შემთხვევაში როგორც კონკრეტული ჯგუფი, ხო? მე რა რაღაცას მაინც აკეთებენ, რაც მიკეთებ შენ. უნდა ვაღიაროთ რომ გარკვეულწილად ამაში არის სიმართლე და ამაზეც უნდა ვიფიქროთ. მე ვფიქრობ რომ იდეურ აბსოლუტიზმსა და აი ამ გაჩუმდი მაინც რაღაცა ხო კეთდება, აი ამ ორ რადიკალიზმს შორის რაღაც ბეწვის ხიდი უნდა გავავლოთ და შევცადოთ მასზე გავიაროთ. ერთი მხრივ ბოლომდე არ უნდა გავიყვეთ მოუსავლეთში ჩვენს პოლიტიკურ ოცნებებს, რომ რაღაცნაირად უნდა იყოს ან არ მაინტერესებს. მეორე მხრივ არ უნდა დავკარგოთ პოლიტიკური წარმოსახვის უნარი და იმაზე საუბარი სინამდვილეში როგორ გვირჩევნია იყოს. რა შანსები გავუშვით ხელიდან, რაც თავარია. პოლიტიკური წარმოსახვის უნარი საკუთარ გეგმებზე დაფიქრება აუცილებელია, იმიტომ რომ ისტორიის დაწერა თავად მოვინდომოთ და შემდეგ შევძლოთ. და ბოლომდე არ მივანდოთ ანტაგონიზმს. მალევე ახსნი რას გულისხმობ. არ დავიწყოთ სოციალური მოძრაობა, რომელიც დაამთავრებს იმით, რომ ძლიერ ქალს გაიგივებს მამაკაცურ ქალთან და თქვა შექმნის ერთ სქესიან ოჯახს, ან ერთნაირ სქესიან ოჯახს, რომელიც დაგმობს სიცოცხლის გარყვნილებას და სხვა უნდაცობას, ხო? ჩვენი პოლიტიკური წარმოსახვის უნარია ზუსტად ის სამიზნე, თუ დააკვირდებით, რასაც მუდმივად უტევს ქალთმოძულე და გენდერულად აგრესიული საზოგადოება, ან ჰომოფობიური და ტრანსფობიური საზოგადოება, რომელიც ხან gay pride-ს ამოაგდებს თემად, ხან აბორტის თემას, ხან ოჯახის სიწმინდეს, ამჯერად კი ერთსქესიან, ერთნაირსქესიან ქორწინებას. ისინი ამით არამხოლოდ საკუთარ მასებს თავაზობენ აგრესიის ახალ დოზას და რაღაც საფრთხეს, რომელზეც უნდა დაქოქონ, არამედ ამით თავად ჩვენ გვართმევენ უნარს დამოუკიდებლად განსაზღვროთ დღის წესრიგი თუ რეალურად ის ვიცით. ეს არის თეთრი ხმაური, რომელიც უნდა გავაჩუმოთ ხოლმე ზოგჯერ. ანუ თუ ამ ეტაპზე მაგალითად გორდება ბრძოლა ერთნაირსქესიანი ქორწინების წინააღმდეგ, ჩვენ ამ წინააღმდეგობის წინააღმდეგ გამოსვლა შეიძლებააც გვევალებოდეს. რაც ანიშნავს იმას, რომ უნდა გავჩუმდეთ. მე ვფიქრობ, როგორც ფემინიზმმა შეძლო საკუთარი ავტონომიური სიტყვა ეთქვა და ანტაგონისტის მიერ წამოწყებულ თემაში, ანტიაბორტის კამპანიაში გაიხსენეთ, საკუთარი თავი არ ჩაეტოვა. ასევე უნდა შეძლოს ჩემი აზრით ქვიარ აქტივიზმმა თავად ჩამოყალიბდეს რა სურს. როგორი რეალობის შეფნა. სოლიდარობის პოლიტიკა, დოგმატური აბსოლუტიზმის დათმობა, თვითრეფლექსიურობა, ხო, ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ ამისთვის უნდა არსებობდეს ერთი კონკრეტული წინაპირობა. უნდა ვისაუბროთ აქტივიზმის პოლიტიკური ორგანიზების საკითხზეც. ჩვენი ბოლო პერიოდის საინტერესო და ბევრს აზრით კარგი აღმოჩენაა არაფორმალური დაურეგისტრირებელი აქტივისტური ჯგუფები, სადაც ზოგჯერ არის, მაგრამ როგორც წესი არ არსებობს დონორები, საგრანტო ფინანსები და მუშაობა სტიქიურად და ენთუზიაზმზე კეთდება. და თუ თავად ჯგუფებს დაუგდებთ კურს, ეს ხდება ყველანაირი იერარქიის გარეშე. ხა ჩემი პირადი დაკვირვებით განსაკუთრებით ფასობს ასეთი არაფორმალური ჯგუფების მოდელი იმ ადამიანებში, ვისაც სხვადასხვა მიზეზით და ერთი მაგ ძალიან სამართლიანად არასამთავრობო ორგანიზაციების მოდელზე გული აუცილებლია. დაახლოებით იგივე უნდა ხდებოდეს ჩემი ძალიან ზედაპირული შტაბეჭდილებით მეზობელ სომხეთშიც. აქ შეიძლება საერთო ის იყოს, რომ არაფორმალიზმი, არაფორმალური გაერთიანებები, როგორც კოლექტიური მოქმედების ერთ-ერთი ფორმა, შეიძლება ისევ მოვარგოთ ჩვენ სოციალურ ვიწრო კოლექტივიზმს.
როგორც ვთქვათ, ეს ვქენით Facebook-ის შემთხვევაში, Facebook-ის მოხმარების შემთხვევაში, როდესაც ქსელური კომუნიკაცია, სივრცე რომელიც ქსელურად, რომელშიც კომუნიკაცია ქსელურად ხდება, ანუ თლად გამჭირვალეთ და გამხწევა და არა, მონათლეთ საჯარო სივრცეთ. მოკლედ, პრობლემა იმაშია, რომ ასეთი ჯგუფების, არაფორმალური ჯგუფების საქმიანობაში მონაწილეობის ერთ-ერთი წინაპირობა ხშირად, მაგალითად არის ხოლმე პერსონალური ურთიერთობები. ანუ თუ არავის მეგობარი არ ახარ, თუ ვიღაცას არ ევასები, რაც არ უნდა თამიმდევრული და თავგადაკრული, თქვათ, მწვანე აქტივისტი იყო, ვერ შეხვალ იმ ჯგუფში. და ეს პრობლემაა, ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა. მნიშვნელოვანი არსებობდეს სივრცე, სადაც ლიდერშიპი და ძალაუფლება ფორმალიზებული და ცხადია. იმიტომ რომ მე თვითონ ძალაუფლება ყველა შემთხვევაში მაინც არსებობს ხოლმე ყველგან. სადაც უფლება მოვალეობები და დისციპლინა მოგვარებულია. ეს მნიშვნელოვანია, რადგან მხოლოდ ამ შემთხვევაში იხსნება ჯგუფი პოტენციისთვის, რომ იქცეს სოციალურ მოძრაობად. ამის გარეშე ცხადია ფართო სოციალურ მოძრაობაზე ფიქრი სრულიად ზედმეტია და ამიტომ ამ კუთხით ვაკრიტიკებ არაფორმალურ გაერთიანებებს, თორე პირადად ჩემთვის არაფორმალური ჯგუფები ყველაზე უფრო კომფორტულია. როდესაც კიდე მაშინ მიხვალ, რაღაც არც დაჯარიმდები, არ ჩამოგაკვეითებენ, შეიძლება რაღაც გააბრაზო და რაღაც არ გააკეთო, ხო? მაგრამ ჯგუფია, სამეგობრო ჯგუფია, გააკეთებ ან ვერ გააკეთებ. ჩემს იდეალურია. ამიტომ მიმეწვიტოვებ, რომ აი გენდერის სფერო იქნება ეს, თუ მწვანე ჯგუფები იქნება, თუ მემარცხენე წრეები იქნება, თუ თუნდაც ცხოველთა დამცველთა სივრცეები, რაღაცნაირად გაცდებიან ამ არაფორმალიზმს და ეს რაღაც მათი ევოლუციის ერთ-ერთი ეტაპი იქნება და არა განაჩენი. თუ გსურს რეალობისგან არ გავიქცეთ თემა, რომელსაც მანამდე შევეხე, აუცილებელია ჩვენში ატეხილია ეს გენდერული პანიკა და აგრესია, ჰომოფობიას რასაც უძახით და ტრანსფობიას რასაც უძახით, გეოპოლიტიკურ და იდეოლოგიურ ჭრილშიც განვიხილოთ და ძალიან საინტერესოა, რომ ამას რატომღაც უჩუმდებით ხოლმე. დღეს ჩვენ არ გვაქვს მემარცხენე, გნებავთ კონკრეტულად სოციალ-დემოკრატიული დისკურსი, რომელიც პასუხს სცემს, რას ნიშნავს მისთვის ეს გენდერული აგრესიის ტალღა პოლიტიკურ ჭრილში. ამას ძალიან წარმატებით და საშურად თავს ართმევს ისევ ნაციონალური მოძრაობა. ამიტომ დიდი მადლობა რადიკალ მემარცხენეს ირაკლი კიკნაველიძეს, რომელმაც ამასინად მოახერხა, როგორც იქნა, და ეს გენდერული პანიკა ჩასვა ძალიან საერთო ნაციონალურ ლექსიკონში. საუბარი არა კონკრეტულად LGBT თემზე, არამედ იმაზე, რომ ეს არის ეროვნული პრობლემა. გნებავთ დაითანხმეთ, გნებავთ არ დაითანხმოთ, მაგრამ მან ჰომოფობია და ქსენოფობია დაუკავშირა პოლიტიკურ საფრთხეს. ჩემი აზრით ძალიან კარგია. ხა მე არ ვიცი გენდერული აგრესიის წინამდე ბრძოლას ზოგადად რამდენად უშველის თქვა ის, რომ ქვიარი პატრიოტი გახდეს ან ფემინისტმა რაღაც სამოქალაქო ნაციონალიზმი შეიძინოს და დაიწყოს საუბარი იმაზე, რომ ჭეშმარიტი ქართველი ქალი არის ასეთ და ესეთი. და დარწმუნებული ვარ, ასეთ შემოთავაზებებთან პრობლემა გვექნება, მეც მექნება პრობლემა, მაგრამ კიდევ უფრო დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში ატეხილია ეს გენდერული პანიკა და ასევე რუსეთის ეს ანტიგეი კანონმდებლობა არის ის საკითხები, რომელსაც უჩუმდებით, რომელიც არ ჩაჯდა საერთო საზოგადოებრივ კონტექსტში. საუბარი ისე მხოლოდ უმცირესობებზე და არა იმაზე, რომ საზოგადოების წინაშე მართლა რეალურად საფრთხეებია. რატომ ხდება ხოლმე, რომ მემარცხენე ძალიან იშვიათად საუბრობს რუსულ საფრთხეზე? ნაკლებად სერიოზულია თუ რა შეასახა? ამ დროს კი საქართველო არის ქვეყანა, შეგახსენებთ, ჩემ ძალიან სუბიექტურ შთაბეჭდილებას, რომელსაც რეგიონული მასშტაბით არც ისე ცუდი მიღწევები აქვს, შედარებით თვალსაზრისით, რა თქმა უნდა. ეს არის კორუფციის შემცირება და მისი კულტურული დისკრედიტაცია, იმიტომ რომ ნაციონალურმა მოძრაობამ დაგვარწმუნა, რომ თვითონ შეიძლება კორუმპირებული ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ არ უნდა ყოფილიყავით, რაღაცნაირად ეს წარმატება მას უნდა დაუფასოთ. ეს მიღწევა არის სამართალდამცავი სისტემის რეფორმის დასაწყისი. გასაგებია, რომ საუბარია იმაზე, რომელიც კლავ გვაშარდინებს და ჩვენს ფარულ გეი ჩანაწერებს უყურებს და ასე შემდეგ, მაგრამ დასაწყისი თავად ამ სისტემის რეფორმირების მოხდა. ეს დაიწყო და ეს ასევე უნდა ვახიეროთ, რომ უბრალოდ გასაგრძელებელია. და ასევე უნდა აღვნიშნოთ ხელისუფლების მშვიდობიანი არჩევნების გადაპარების პრეცედენტი, რაც ასევე ჩვენი ეროვნული მიღწევა არის. ახლა ამით იმის თქმა არ მწუს, რაც მაგრებივად რეგიონში ქართველებივად, მაგრამ რა არის რაღაც წინასწარ მოცემულებები, რასაც შეიძლება დავახმოთ მემარცხენე პროგრესისტული გამათავისუფლებელი მოძრაობა საერთო ეროვნული თვალსაზრისით. ახლა როგორ რანაირად ამაზე რა თქმა უნდა ვაღიარებ პასუხი არა მაქვს, მაგრამ ჩემი აზრით საჭიროა ორი რამ. ერთი, ეს არის ნეგატიური პოლიტიკური ნარატივი იმის შესახებ, რომ ადამიანის ჩაგვრა უკავშირდება საგვარეულ საფრთხებს, იმიტომ რომ ეს ობიექტურად ასეა. და ასევე საჭიროა პოზიტიური მორალური ნარატივი, როგორ ვაშენოთ კარგი საზოგადოება. და ამას პასუხი უნდა გავცეთ. ახლა გეოპოლიტიკური განზომილება ერთგვარი საგარეო დავალებაა, ხო? ახლა ძალიან საფათო შევეხები ჩემი აზრით ასევე საშინაო დავალებასაც.
მიხედავთ იმისა, რომ ჩაგული სხვადასხვა ფორმებს შორის კავშირებს და საერთოდ წარმომავლობას ყოველთვის ვერ აღმოაჩენთ ხოლმე, ჩემი აზრით ასეა. ასეთი კავშირები იმაზე უფრო ხშირი და ხშირად აღმოჩენადია ხოლმე, ვიდრე ერთ შეხედვით წარმოგვიდგენია და ამაზეც უნდა ვისაუბროთ. ხა, მაგალითად, მარტივი დაკვირვებით ცხადი ხდება, რომ რელიგიას შეფარებული ქართული ეთნონაციონალიზმის მთავარი მტრის ხატი არც თავისუფალი ბაზარია, არც ღია საწურებია, არც აზიელი მუშაა, რომელიც აქ შემოვიდა, არც ბანგლადეშელი და ნეპალელი სტუდენტია, არც ეთნიკური უმცირესობები დასახლებული სივრცეებია მაინც და მაინც უკვე, მიუხედავად იმისა, რომ თითოეულ მათგან შეიძლება ყოფილიყო ეთნონაციონალიზმის მთავარი სამიზნე. დღეს ასეთი მტრის ხატი არის მამათმავალი და ასევე ჩვილის მკვლელი და გაფემინისტებული და გათავხედებული ქართველი ქალი, მათივე ლექსიკით ეს მომდა, ხო? ძირითადად ეს არის მთავარი აკვიატება. სხვანაირად რომ ვთქვათ, არაფერი რელიგიური ფუნდამენტალიზმისა ამ გენდერულ ისტერიას რეალურად არ წხია და მართლაც ქართული ნაციონალიზმის ტრანსფორმირებულ სახესთან უნდა გქონდეს საქმე. ანუ საუბარი ხო ჰომოფობიაზე და ტრანსფობიაზე არ შეიძლება, იმიტომ რომ საუბარი გვაქვს ქართულ ეთნონაციონალისტურ კონსერვატორულ პრობლემასთანაც. შესაბამისად, თუ გსურს მოვიგერიოთ ეგრეთ წოდებული მამაუ ტაბურეტკას ტაბურეტი, ან მითითება რომ ქალი მაინც ბინძურია და აქ უნდა ასე აქ და ასე უნდა კონდეს მას ადგილი მიჩენილი, ამის ფონზე არ არის საკმარისი მხოლოდ იმის კიცება, რომ ღმერთის სინამდვილეში სიკეთეა, რაც თავისთავად ინტელექტუალურად საეჭოდებულებაა, რომ ბიბლიაში რაღაცნაირად სხვანაირად წერია და იქ სიკეთეებიც არის, ან ის რომ ადამიანთა რაღაც კატეგორიაზე აგრესია არ შეიძლება, იმიტომ რომ მას ბოლომდე არ ვიცნობთ. ძალიან ბევრი ჰომოფობი, ესეთი ასაცმიან ჰომოფობი ძალიან გემრიელად და ბოლომდე იცნობს არაერთ გეის ძალიან საფუძვლიანად. ეს ამას არ შორის. ამიტომ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რას ნიშნავს ქართულობა ამავე დროს, ხო? როგორ განსაზღვროს ქართული ნაციონალიზმი, რომელიც ამჯერად ეკლესიას შეეფარა, ქალისა და მამაკაცის ტრადიციულ როლებს. შესაბამისად, ძალიან მოკლედ რომ მომჭრა, ჰომოფობიისა და ტრანსფობიის საფუძველი ერთი მსხვილ პატრიარქატში უნდა ვეძებოთ, მაგრამ ამავე დროს კონკრეტულად ქართული ნაციონალიზმის ამ მორიგევოლუციურ სტადიაში. ახლა დღეს ჩვენ არ ვიცით შეიძლება თუ არა ვიყოთ ქვიარები ან ფემინისტები და ნაციონალისტები ან პატრიოტები, ხო? ამაზეც არ მაქვს პასუხი, მაგრამ ცხადია, ამას საპატრიარქოს დეზინფექცირება არ უშველის, ხო? ანუ არ უშველის რაღაც ფლეშმობები. ასეთი უკრიტიკო დამოკიდებულებები შემჩნევა ისეთი თემებისადმი, როგორც არის მონოგამია, სექსუალობის საჯარო სივრცეში გამოხატვა, სხეულის ნორმები, სილამაზის ნორმები. ხო, ჩვენ ხშირად ასეთ რაღაცებს ავსაუბრობთ ხოლმე იმის გამო, რომ ეკლესია მამისთვის არ მოიცალა. ასეთი შეზღუდულია ხშირად ჩვენი ფანტაზია. საკუთარ ყოფასა და რეალობაზე დაფიქრება, დასწავლილი დოგმების გადასინჯვა აქტივიზმის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება უნდა იყოს. საგულისხმოა, რომ თუ გაიხსენებთ 2012 წლამდე, სანამ გეი აქტივისტები აიდაჰოს მცდელობების გამართვას ერთმანეთს დაასრებდნენ, გაიმართა საჯაროდ კოცნის აქცია. სრულიად ჰეტერონორმატიული, იქ არანაირი გეი კოცნა არ ყოფილა რამდენიც მე ვიცი, თუმცა რეაქცია იყო დაახლოებით ისევე მტკივნეული და აგრესიული, როგორც კი დაინახეს სექსუალობის გამოხატვა საჯარო სივრცეში. ამას რაღაც უნდა ეკანახა ჩვენთვის. ის შეიძლება ის რომ პრობლემა განსხვავებული, მხოლოდ განსხვავებული არანორმატიული სექსუალობა კი არ არის, არამედ ის რომ საქართველოში თავად სექსუალობა ძალიანად არანორმატიული, საჯარო თვალსაზრისით. და ამისადმი მტკივნეული რეაქციები ბოლომდე გასაგები უნდა იყოს, ის ვერ იქნება უბრალოდ რაღაც ჰომოფობიური. ცხადია, მე მსმის რომ ამ სუპერ საკითხებზე დაფიქრება, როგორიც არის თქვა სექსუალობის გამოხატვა საჯარო სივრცეში, ქორწინების ინსტიტუტი, მონოგამია, სხეულის ნორმები, ხა, ეს არის ისეთი საკითხები, რომელზეც უბრალოდ უნდა დავიწყოთ ფიქრი. ხო, ამაზე დღეს ვერ შევდახვდებით, საერთოდ შეიძლება ვერ შევდახვდეთ იმაზე, ამაზე საერთოდ რამდენად საჭიროა ჭირდება შეთანხმება. მაგრამ გთხოვთ დააკვირდეთ, სექსუალური პურიტანიზმი, სხეულის ზიზღი, სხეულის მკაცრი ნორმები, პარტნიორის აღქმა დასაკარგავ ან მოსაპოვებელ ნივთად, ასეთი აღქმები ძირითადად პირადად ჩემ სანაცნობო ჰეტერო სანაცნობო წრეებში ძირითადად მოგვარებულია. ანუ იმის თქმამსურს რომ ეგრეთ წოდებულ სექსუალურ უმცირესობას უფრო ხშირად აწუხებს ხოლმე ასეთი ძალიან ისეთი კონსერვატიზმი და პურიტანიზმი, ვიდრე ძალიან ხშირად ასე ვთქვათ ლიბერალურ სანაცნობო ჰეტერო წრეებს. და ესეც საინტერესოა რატო. ახლა ეს ძალიან ზოგად მოწოდებებად მეთვლება, რა თქმა უნდა, ხო? მოდი ვიმჯელოთ, მოდი ვიფიქროთ. ამიტომ დასასრულისკენ წავიყვან საუბარს და შემოგთავაზებთ რამდენიმე სამ კონკრეტულ რეცეპტს, რისი გაკეთება შეგვიძლია, რა ზე უნდა ვიზრუნოთ ჩემი პირადი წმენით. და ეს პრინციპში არის ჩემი ბოლო ორი წლის
დასკვნები, რომელიც მაინცდამაინც აღარ იცვლება. შეიძლება ცუდია, მაგრამ ასეა. პირველი პასუხი ეს არის უსაფრთხო თავისუფალი არაიერარქიული ფიზიკური სივრცეების შექმნა. უსაფრთხო იმიტომ, რომ იქ აღარ იყოს, თქვა, დაცინვა ბულინგის გაუზომითება, იმის თქმა, რომ ვიღაც არასწორი ორიენტაციისაა და ასე შემდეგ. უსაფრთხო სივრცე აუცილებელია, რათა მოძრაობები გაიშალოს და ადამიანი, რომელიც მანამდე შენამდე არ მოდიოდა დამსახურებულად, მოიყვანო. თავისუფალი და არაიერარქიული სივრცეები, რა თქმა უნდა, საჭიროა და აქ უკვე აღარ გვჭირდება არც დირექტორები, არც პროგრამის მენეჯერები, არც ბუღალტრები, არც ფორმალური აქტივისტები და არაფორმალური მხარდამჭერები და თანადგომაში მყოფები, ხო? აბსოლუტურად თავისუფალი უნდა იყოს სივრცე და ადამიანები უნდა იკრიბებოდნენ ფიზიკურ სივრცეში, არა ვირტუალურ სივრცეში. იმიტომ რომ ფიზიკურ სივრცეში ინტერაქცია ხასიათდება უშუალობით, პროდუქტიულობით, უფრო მეტი პატივისცემით, სხვათა შორის, და სადაც ყურადღება და ემოცია არც ისე დეცენტრალიზირებული, ანუ არც ისე გაფანტულია, ხო? ამიტომ აუცილებელია უშუალოდ ფიზიკური სივრცეები, სადაც შევიკრიბებით და არა Facebook ჯგუფები, სადაც ძალიან სწრაფად თითქოს ერთმანეთში დაგხვდებით. ზოგადად ახლა სოციალურ ფსიქოლოგიაში ცნობილია, რომ როდესაც ერთი მეტნაკლებად ერთი შეხედულებების მქონე ადამიანები ერთად იკრიბებიან, ისინი ერთმანეთის რადიკალიზაციას ახდენენ. ანუ მაგათაც ჩვენ თუ ერთმანეთში ძირითად რაღაცეებში დაგხვდებით, რაც უფრო მეც ვილაპარაკებთ, მით უფრო მეტად ბოლში ამსხვრევთ და გავრეკავთ და გავრადიკალიზდებით. უფრო მეტად გადავიჭრებით არ რეალობაში, რომელსაც საერთოდ შეხება აღარ ექნება რეალურ პრობლემებთან, ხო? მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ესეც კი სანატრებია. აუცილებელია საჯარო სივრცეები, სადაც ვისაუბროთ და თუნდაც გავიჭრებით მოუსავლელში. მეორე ეს არის ალტერნატიული განათლების საშუალების განვითარება. საშუალებების განვითარება. ხა ქართული სისტემური ფორმალური განათლება არის ფუნდამენტურად არაადეკვატური და აღარ ვიცი რა ცუდი სიტყვა გამოვიყენო. სრულიად ანაქრონისტული. საქართველოს მოქალაქე ისედაც მიმართავს ხოლმე მუდმივად ინტერნეტს, როცა სრულს რაღაც ცოდნის ალტერნატიული წყაროები მოიწიოს. ძირითადად ეს არის პორნოგრაფია, იმიტომ რომ უნდა ისწავლოს როგორია მაგარი სექსი. ეხლა ამის გათვალისწინებით ისედაც გასაგებია რა არის გასაკეთებელი. გასაკეთებელი არის საინფორმაციო რესურსები, რომელიც იქნება სხარტი, გასაგები, მიწუდენადი და ამას არ ჭირდება არც გიაჯაჯანიძე, არც ტელეკომპანია იმედი და არც ჩემი ცოლის დაკალები, ხო? ეს გასაკეთებელია ჩვენს მიერ და აქ უკვე ანტაგონისტი და ის რომ ვიღაც ხალხს გიშლის ამაში ჯერჯერობით არ არსებობს. და მესამე ბოლო თეზისი, ზემოთ ვახსენე რომ რაც თვითრეფლექსიურები და თვითკრიტიკულები უნდა ვიყოთ. იმაზე მეტად ვიდრე ვიცნით ხოლმე ვიღაცის ან რაღაცის სანაცვლოდ. მაგრამ ამ თვალსაზრისით ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ფემინიზმი აუცილებლად შევიდეს არა მხოლოდ ქვიარ აქტივიზმში, ანუ არა მხოლოდ ეგრეთ წოდებულ LGBT აქტივისტებში, არამედ ასევე მისთვის ჯერ კიდევ მიუწვდომელ ქართულ ოჯახებში და ჩვენს ოჯახებში, ჩვენს პირად სივრცეებში, აქტივისტთა პირად სივრცეებში. პატრიარქატი დასამარცხებელია საძინებელსა და სამზარეულოში, არა მხოლოდ პარლამენტში და არა მხოლოდ მედიაში, ხო? მაგრამ საძინებელსა და სამზარეულოში თუ დააგვიდით, ისედაც არავინ არ გვიواردება, იმიტომ რომ გენდერულად შფოთვარი ადამიანი, ჰომოფობი ან ტრანსფობი ამის სამიზო მიზესაც პრინციპში ვერ ხედავს. ხო, ანუ იქ ჯერ არც არაფერს არ ვაკეთებთ, რომ ამის საჭიროება დაინახოს.